რადადებით გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქოლოგიურ განვითარებაზე ცეკვა, ქორეოთერაპია, რჩევები ახალგაზრდა ქორეოგრაფებს და მშობლებს ფსიქოლოგისგან. გამარჯობა. დღეს ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით ფსიქოლოგ ვერიკო გოჯიაშვილთან. ქალბატონო ვერიკო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმეთ და დავიწყებ პირველი კითხვით. რა საძლევს ცეკვა ბავშვს, მოზარდს და მოზრდილს? მოგესალმებით, ცეკვა ბავშვს საძლევს ძალიან დიდ ენერგიას, სიცოცხლეს, ხალის და ეს არის უდიდესი თერაპიული პროცესი ნებისმიერი ასაკში მყოფი ადამიანის ცხოვრებაში. რა სურჩევდით მშობელს, სანამ ბავშვს მიიყვანს ცეკვის სტუდიაში? Თუ გავითვალისწინებთ ჩვენ თანამედროვე პრაქტიკიდან, ძალიან ხშირად ბავშვები დადიან არა მარტო ცეკვაზე, სხვადასხვა წრეებზე თავისი ნების გარეშე და ძალიან ხშირად მშობლები თავის დანაკლის სინას ღაურებენ თავისი შვილებით. ყველაზე პირველი რაც არის გასათვალისწინებელი, ვკითხოთ ბავშვს უნდა თუ არა ამა თუ იმ დარგზე და მით უმეტეს ცეკვაზე სიარული, იმიტომ რომ ცეკვა მოითხოვს აუცილებლად დიდ ფიზიკურ დანახარჯს, დროის რესურსს. ცეკვა მოითხოვს ხალის, სურვილს, თუ ადამიანს არ უნდა, არ შეიძლება დავაძალოთ. და მანამ სანამ ბავშვს მივიყვანდეთ ცეკვაზე, აუცილებელია მას ჰქონდეს ამის სურვილი. პირველ რიგში ეს არის გასათვალისწინებელი. და შემდგომ უკვე თვითონ მშობელიც უნდა იყოს მობილიზებული, თუ უკვე მშობელს უნდა და სურვილით დადის ცეკვაზე, უკვე იყოს მობილიზებული, რომ ხელი შეუწყოს ყველანაირად და დაემორჩილოს თქვა პედაგოგის ინსტრუქციებს, იმიტომ რომ ხშირად არის რომ პედაგოგის მოთხოვნა სიმკაცრე მშობლისთვის მიუღებელია, რაღაცა მეთოდები ან თქვა შეკრებაზე წასვლა მშობლისთვის, ხშირად არის ეს საჭიროები, რომ აი ვატარებდი ბავშვს, მაგრამ რაღაცა არის მათთვის მიუღებელი ქაური განაწესი და აი ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს მშობელმა. როგორც ხვდები, სტიმულია ერთგვარი ბავშვისთვის წინასწარ წარმოადგენინოს ქორეოგრაფმა, რომ გარკვეული შრომის შედეგად ის გავა სცენაზე, ძალა მოგზაურობაში, მიიღებს დიპლომებს, ჯილდოებს და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე რას ფიქრობთ და კიდევ მაინტერესებს კონკურსების შესახებ რა აზრის ხართ? ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, ბავშვებს უყვართ სცენა, მოსწონთ და თან მათთვის აი ეს პროცესი არის ძალიან საინტერესო. ისინი თვითრეალიზაციას ახდენენ, ისინი სოციალურები ხდებიან, მათ ტაშს უკრავენ, ისინი ეს შეიძლება სხვა არ მიაქციოს ყურადღება, მაგრამ თუნდაც ერთ საფეხურიანი სცენით მაღლა დგანან სხვა ადამიანებზე და ეს ფსიქოლოგიურად ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ბავშვისთვის. მით უმეტეს ის ცეკვავს და ამის თავს წარმოაჩენს ძალიან დადებითად. ყველა ადამიანს უნდა ყურადღება, წარმოჩენა, რეალიზება საზოგადოებაში და როცა ბავშვობიდან იწყება, ეს მით უმეტეს იდება თავიდანვე ის რესურსი, რომ ის თავდაჯერებული იყოს წელი ცხოვრება. სიგელები, შექება, ტაში, ყველაფერი მნიშვნელოვანია ბავშვისთვის და კონკურსი. რაც შეეხება კონკურსებს, ხშირად ქონია შეხება კონკურსებთან, არამარტო საცეკვაო კონკურსებთან და ძალიან ესეთი დაძაბულობასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. არ უნდა ჩადოს პედაგოგმა სტრესი, არ უნდა ჩადოს პირობა, რაღაცა ესეთი მუქარის მაგვარი, რომ აუცილებლად უნდა გაიმარჯვონ, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, რომელშიც ბავშვი სწავლობს ჯანსაღ კონკურენციას. თვითონ კონკურსი უნდა იყოს ჯანსაღ რესურსებზე დაყარებული, თვითონ ჟიური უნდა იყოს მოტივირებული, რომ არც ერთი გუნდი არ დაიჩაგროს და ყველა იყოს შექებული. რა თქმა უნდა, ბოლო ადგილზე გასულ გუნდსაც კი რაღაც უნდა შეხვდეს და ერგოს, თუნდაც რაღაც სიმპატია ან რამე ნომინაცია ისეთი, რომ განსაკუთრებით მოზარდი არის სრულწლოვანებამდე, ძალიან სენსიტიური ამის მიმართ და არ შეიძლება დარჩეს წამგებიან პოზიციაში დამცირებული და მას დაეკარგოს სურვილი მეორე სცენაზე გასვლა. პირიქით უნდა მოტივაცია მივცეთ, რომ ყოველთვის მოუნდეს სცენაზე გასვლა. უხაროთ ეს. თუ მიგიციათ მშობლისთვის რჩევა ბავშვის ფსიქოტიპიდან გამომდინარე, ცეკვის რომელ მიმართულებაზე ჯობია მიიყვანოს? კი ბატონო,
რა თქმა უნდა, გაიცემა რეკომენდაციები ცეკვაზეც და სპორტზეც. აი, როცა მაგალითად ბავში ვერ ახდენს სოციუმში თავის რეალიზებას, იმ შემთხვევაში ხშირად გვირჩევია, რომ წაიყვანონ შვილი ან ცეკვაზე, სადაც არის გუნდურობა, ან სპორტის იმ სახეობაზე, სადაც მეტი გუნდურობა და ის ჩაერთვება სოციალურ აქტივობებში. არის ხანდახან, რომ პირიქით მას ინდივიდუალური სტრიხები აკლია და აი უფრო ინდივიდუალური მიმართულებით შეიძლება, ან უბრალოდ წაიყვანოს ცეკვაზე და ვთხოვოთ, რომ ხშირად იყოს სოლო მიცემული ადამიანისთვის, რომ აი ეს როგორც ინდივიდუუმი ის უფრო გამოჩნდეს, როლი შეითავსოს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს როლები მეგრე განზოგადდება და გადადის ყოფაცხოვრებაში და ჩვევებში. აქედან გამომდინარე გვირჩევია, რა თქმა უნდა, რომ რომელიმე სახეობის ცეკვაზე თუ გასააქტიურებელია ადამიანი პიროვნულად, ვთქვათ, იქ უფრო აქტიური ტიპის ცეკვები, ან შეიძლება უფრო მშვიდი ცეკვები ურჩიოთ იმისთვის, რომ მეტი სიმშვიდე და მეტი ჰარმონია შემოვიდეს ადამიანში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ისე როგორც იოგა, ცეკვაც არის ძალიან ისეთი პროცესი, რომელსაც თან ერთვის სუნთქვა, ფსიქოლოგიური ესეთი მოტივები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი მუსიკასთან ერთად ადამიანი ცვლის თავის ხასიათს და მართავს თავის ხასიათს, და ეს არ არის ესეთი დაძალებით და ეს არ არის მოწოდებებით და თითის გაშვერილ გაკეთებული, ეს ხდება ძალიან ესეთი ჩვეულებრივად და უმტკივნეულოდ. რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ცეკვამ ბავშვის ფსიქოლოგიურ განვითარებაზე? ფსიქოლოგიურ და გონებრივ განვითარებაზეც ცეკვა უდიდეს გავლენას ახდენს. გონებრივ განვითარებაზე, იმიტომ რომ აუცილებლად ადამიანი რაღაც პროცესში როცა არის ჩართული, აუცილებლად ის აზროვნებს. და აზროვნება არ არის მხოლოდ წიგთან ჯდომა და რაღაცის დაზეპირება. აზროვნება არის სპორტიც, აზროვნება არის ცეკვაც, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი პროცესი მიდის, ურთიერთობითი პროცესი მიდის, სხვისი გათვალისწინება, თქვათ, რიგში დგომა თუ გასწორება ვიღაცასთან, თვლა, მუსიკის მოსმენა, ძალიან დიდი პროცესია. კი, ესეო მოტორიკა ახალგაზრდა და მოზარდი ვერ განვითარდება სხვანაირად, თუ მას ქმედებები არ აქვს ჩართული აზროვნებასთან ერთად. და აზროვნება და ფსიქოლოგია და სხეული, ფიზიკა, ქიმია, ადამიანის ყველაფერი ერთად თანხვედრაშია, ფორმა, შინაარსი, ეს ყველაფერი ერთმანეთზე ისე ჯაჭურად არის გადაბმული, ჩვენ ვერც ერთ ქმედებას ვერ უარყოფით გავლენას. ერთადერთი რაც თავში ვთქვი ჩემთვის არის უარყოფითი გავლენა, ის თუ ის თავის სურვილის გარეშე დადის ცეკვაზე, კი არა ნებისმიერ რაღაც, თუნდაც გასართობი მიმართულებით და მას არ უნდა და მას აძალებენ, მაშინ აუცილებლად ექნება უარყოფითი გავლენა. იმიტომ რომ აუცილებლად დაიბადება ბავშვი აგრესია, სიძულვილი, რაღაცა უარყოფის და გაქცევის სურვილი, ათასი ესეთი უარყოფითი ემოცია მოდის მაშინ, თუ სურვილი არ აქვს. თუ შეიძლება ვისაუბროთ ასაკობრივ თვისება თავისებურებებზე, გაკვეთილის ხანგრძლივობაზე, ინტენსივობაზე და ასე შემდეგ, და აქვე ეგრეთ წოდებულ გარდატეხის ასაკზეც რომ გვესაუბროთ. კი ბატონო, ასაკობრივი თავისებურებები, ჩვენ ვიცით, რომ სადღაც 4-5 წლიდან შეყავთ უკვე ბავშვები ცეკვაზე და არ შეიძლება 4-5 წლის ბავშვისთვის გაკვეთილი იყოს ესეთი ძალიან კაცრი, ძალიან მომთხოვნი, არ შეიძლება იყოს ის ძალიან დამღლელი და მომაბეზრებელი. თუ შეუძლია პედაგოგს და ქორეოგრაფს, რომ რაღაცნაირად თამაშის დონეზე, უბრალოდ მასთან თავის გატოლების დონეზე, მისი ასაკობრივი მონაცემების და მომზადებულობის დონეზე მიაწოდოს ის, რაც უნდა მიაწოდოს, ეს იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ მას არ შეზრდება ძალიან პატარა ასაკში. ასევე 7 წლამდე დაახლოებით ბავშვის ყურადღების კონცენტრაციის ხანგრძლივობა 30 წუთს ვერ ცდება. გაკვეთილზეც კი პროდუქტიული ბავშვი არის 30 წუთის მანძილზე, 7 წლამდე ბავშვი. თუ პედაგოგი გაყობს გაკვეთილს ისე, რომ 30 წუთში დაასვენოს 5-10 წუთი მაინც და მან აღიდგინოს ეს, დაასვენოს გონება და აღიდგინოს ძალები, ის ისეთივე პროდუქტიული იქნება შემდეგი 30 წუთის მანძილზე. როგორც კი 30 წუთს ეს თერაპიაშიც ეს ასე ვიცით ჩვენ, რომ პატარა ბავშვს, სკოლამდელი ასაკის ბავშვს განსაკუთრებით 30 წუთში უნდა შეწყვიტო პროცესი, იმიტომ რომ
იქ უკვე ერთ ადგილს ტკები და ის უკვე გადადის გართობაზე, აქეთ იქით იყურება, არ გისმენს, შემდეგ პედაგოგი უკვე გადადის საყვედურებზე, გაბრაზებაზე, ის უფრო არ გისმენს, ანუ პროცესი მიდის, უკუ პროცესი მიდის და არაფერი ამაში დადებითი აღარ ხდება. ამიტომ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ 6 წლამდე, 30 წუთიანია გაკვეთილი, უკვე 7 წლიდან 7-8 წლის ასაკში 40-45 წუთიანი და ნელ-ნელა გაუზარდოს ეს გაკვეთილის ხანგრძლივობა, ბევრად უფრო პროდუქტიული იქნება მისი მუშაობა და ბავშვი ცხალისიანი იქნება, პედაგოგი ყმაყოფილი იქნება, მშობელი ყმაყოფილი იქნება, ანუ სრულიად პროცესი წავა დადებითი მიმართულებით. ეს არის აუცილებელი. გარდატეხის ასაკში ზოგადად ბავშვები ხდებიან ძალიან გაღიზიანებულები და ბევრია პროტესტი. ეს პროტესტი ერთბაშად არ მოსულ ამაზე ხშირად საუბრობთ. ის რაც დაუგროვდათ რაღაცა ხნის მანძილზე, უბრალოდ ამ დროს არის პროტესტების გამოსროლის და გამოხატვის პერიოდი და პროტესტი პირველ რიგში გამოიხატება ყოველგვარი დისციპლინის და მითითებების და წესრიგის მიმართ. ანუ მათ შინაგან სამყაროში იწყება ქაოსი და ეს ქაოსი გამოაქვთ გარეთ. აქედან გამომდინარე, შეიძლება ძალიან კარგი მონაცემის ბავშვები, მშობელსაც უთქვამს, აი ეს უყვარდა მასწავლებელს, ეს იყო წამყვანი ბავშვი, ეს იქნება ცეკვის თუ სხვა მიმართულების პედაგოგი და აი ეხლა საყვედურის მეტი არაფერი მესმის. ეს უბრალოდ თუ შესაძლებელია, რომ ვთქვათ, ქორეოგრაფებსაც ჰქონდეთ ფსიქოლოგიური ვთქვათ განათლება ასაკობრივი კრიზისების შესახებ, იმიტომ რომ რომელ ასაკში რა კრიზისი ხდება, რატომაც ჩვენი თავი დიდები როა გავიწყდება იმ ასაკში და განათლება მაინც არის განათლება და სწორად რო წარმართოს პროცესი ამისთვის ძალიან კარგი იქნება, თუნდაც ეს ასაკობრივი კრიზისები და გარდატეხები სწორად იცოდეს. ეს მიმართულება, იმიტომ რომ ხშირად მოდის ურთიერთ დაპირისპირება, წვილი, რომელიც ერთად ცეკვავდა, აღარ უნდა ერთად, ანუ სხვადასხვანაირი პროტესტი მოდის და ამას თუ მოვეკიდებით გაგებით, ოღონდ გაგებით მოკიდება არნიშნავს იმას, რომ ყველაფერი დავუშვათ. ანუ ყველაფერი ეპატიებათ, ეს უკვე მეორე უკიდურესობაა და იქაც ჩვენ უკვე უარყოფითად მოქმედებთ მასზე. როგორც ყველაფრის აკრძალვა არ შეიძლება, ისე ყველაფრის დაშვება არ შეიძლება. ამიტომ ამის კონტროლი და ამის ნორმები და ზომები პედაგოგმა უნდა იცოდეს და ეს სწავლადია. ამის სწავლა შეიძლება და უკვე იმ 2-3 წელს რაღაცნაირად გადავატარებთ ბავშვს, რომ არ შეიძულოს ეს მიმართულება, იმიტომ რომ არასწორი მიდგომებით ჩვენ ყოველდღიურად ალბათ ათობით და ასობით ტალანტს კარგავთ. არასწორი მიდგომებით ყველა დარგში შეიძლება ჩვენ წინ მომავალი დიდი მოცეკვავე დგას და უბრალოდ გავისროლოთ ის ისე ადვილად დავთმოთ არასწორი მიდგომით და მასაც დავათმობინოთ და არა მარტო მოცეკვავე, ყველა დარგში ასეა და ზულდებათ ბავშვებს მერე. ქორეოგრაფები ვიცით ყველამ, რომ გამოირჩევიან, განსაკუთრებულად გამოირჩევიან სიმკაცრით, ხო? სპორტის პედაგოგებზე მეტად არიან კაცრები და ეს ცნობილი ამბავია. სიმკაცრე არის მისაღები, როცა ადამიანს მით უმეტეს პროფესიული უნარჩვევების შეძენა უნდა, ეს არის აუცილებელიც არის სიმკაცრე ნებისმიერ დისციპლინაში, მაგრამ აი ეს დამცინავი, ეს არის გასათვალისწინებელი, ძალიან ხშირად არის დამამცირებელი მიმართვები, თქვათ წონის მიმართ, ან თქვათ ტემპს ვერ იღებს ბავშვი, ვერ ყვება, სანამ ის გადავა პროფესიული მიმართულებით და თქვათ რაღაც მოსამზადებელ ეტაპს გადის, აი ესეც გასათვალისწინებელია ქორეოგრაფებისგან, რომ სიმკაცრე ერთია, მოთხოვნა ერთია, დისციპლინა აუცილებელია, მაგრამ აი დამცინავი და დამამცირებელი ტერმინები და მიმართვები უნდა იყოს ამოღებული. ამასაკში იღებს ბავშვი მთელ რესურსს, რითიც იცხოვრებს მომავალში მთელი ცხოვრება. მოკლედ მთავარია, გვიყვარდეს ცეკვა და დანარჩენს არაფერს არ აქვს მნიშვნელობა, არც წონას, არც კანისფერს და არაფერს. საერთოდ ვიცეკოს და ვიყოთ ბედნიერები, ხო, არც სიმაღლეს, სიმაღლესეც ხშირად არის ხოლმე ესეთი მკაცრი მოთხოვნები და ძალიან ხშირად ჩემს პრაქტიკაში წופილა, რომ საკმაოდ ესე დაბალ მოცეკვავე დრო თვლიან და სტანდარტებში რომ ვერ ჯდებავითომ, განსაკუთრებულად კარგი მონაცემების ყოფილან ესეთი ბავშვები და ვფიქრობ, რომ ყველას აქვს თავის როლი და მე ჩემს მოსწავლებს ყოველთვის ვუგნევი, რომ არ არსებობს მოცეკვავე, რომელსაც არ აქვს საკუთარი როლი და ვცდილობ ხოლმე, რომ მოვუძებნო მათ ის ნიშას, რაშიც არიან საუკეთესოები. კი, ნამდვილად ასეა. თავარი ადამიანმა იპოვოს თავისი ნიშა, თავისი ადგილი. ჩვენ ცნობილ ადამიანებში ვიცით აუტისტური სპექტრის ადამიანები,
დაუნის სინდრომის, რა თქმა უნდა, მსუბუქი ფორმა, როცა ადამიანები ცნობილები ხდებიან და ძალიან ბევრია მშობელზე და პედაგოგზე დამოკიდებული ცნობილი ისტორიები, ახლა როარ გავხსენოთ არ მოყვეთ, რამდენია დამოკიდებული უფროსზე, რომ მან თავის თავი იპოვოს. ზოგადად არც ერთი ადამიანი არ იბადება თავისი სამომავლო სასიცოცხლოდ საჭირო უნარჩვევების გარეშე, აუცილებლად ყველას დაყვება, ყველა მონაცემის ადამიანს დაყვება თავისი უნარჩვევები და ჩვენ ხედავთ ხშირად, რომ ნაკლები უნარჩვევების ან შეზღუდული შესაძლებლობების უნარების მქონე ადამიანი მეტს აღწევს ცხოვრებაში და მეტად რეალიზებულია, ვიდრე აბსოლუტურად თავიდან ფეხამდე ჯანმრთელი ადამიანი, გონებრივად, ფსიქოლოგიურად თითქოს ჯანმრთელი, საერთოდ ვერ ხდება რეალიზებული. ეს არის გარესამყაროზე დამოკიდებული და თავის თავზე დამოკიდებული. ამიტომ მიდგომები არის ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და მთავარი. თუ ცეკვაში ვერ იპოვის ადამიანი თავის თავს, თქვათ, კრივში იპოვის ან მუსიკაში ან მათემატიკაში, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია, რომ ადამიანი გახდეს რეალიზებული, იყოს ჯანმრთელი. უბრალოდ ცეკვას აქვს ის უპირატესობა, ნამდვილად აქვს ის უპირატესობა, რომ გამოსარჩევია მოცეკვავე ადამიანი, ასკაჩი გამოარჩევ თავის გრაციოზულობით, ხასიათით, გახსნილობით, უკომპლექსობით, კრიტიკულ სიტუაციაში იცის როგორ გადალახოს ეს კრიზისები, როგორ გადალახოს და ურთიერთობებიც იციან ამ ადამიანებმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ მდიდარი ისტორიის პატრონები არიან, ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს და მომდე სასურველი ადამიანისთვის ეს, იმიტომ რომ მათი ღიაობა ბევრ დაბრკოლებას გადაალახვინებს ცხოვრებაში, იმიტომ რომ დაბრკოლებები ყოველნაირზეა და ადვილია ძლიერი ადამიანისთვის. ცეკვა აძლიერებს ადამიანს. აქ არის ჩართული სუნთქვა, აქ არის ჩართული პლასტიკა, აქ არის ჩართული სრულიად გონება, აზროვნება, უკომპლექსობა, არაჩვეულებრივია ცეკვა ადამიანისთვის. ყველა ასაკში. Რა აზრისხათ ქორეოთერაპიაზე? ბატონო, ზოგადად ფსიქოთერაპიაში არ თერაპიას უჭირავს ძალიან დიდი ადგილი. ეს არის ხელოვნებით თერაპია, ხელოვნება თვითონ არის თერაპია, ყველა დარგი არის თერაპია და მე მიმუშავია და ვმუშაობ სისტემატიურად არ თერაპიით მიწევს მუშაობა. ზოგადად წეღან სცენაზეც ვილაპარაკებთ ჩვენ, რომ ძალიან ხშირად არის, რომ ჩვენ პატარა სპექტაკლებს წარმატების სკოლა მაქვს, მე და პატარა სპექტაკლებს ვთქავთ და ვურჩევთ, ჩვენ თვითონ ამ სცენარებს ვქნით იმისთვის, რომ შეურჩიოთ ბავშვებს საჭირო როლები. თქვათ, ვისაც გააქტიურება ჭირდება, გაძლიერება ჭირდება, თქვათ, პასიურ ბავშვს უფრო აქტიური როლი მოვარგოთ, ადამიანს, რომელიც უფრო აგრესიულია და მისი აგრესიის მართვა გვინდა, უფრო ისეთი მობიერი და მიმხებლობით სავსე როლი მოვარგოთ და რაღაცნაირად ეს მართოთ, იმიტომ რომ სცენაზე ადამიანი რისთვისაც ტაშს იმსახურებს და შექებას, მერე ის აუცილებლად გადმოვა მის ხასიათში და ჩვენ არ შევეხეთ ხო ქართულ ცეკვებს და ძალიან მინდა რომ თქვა და აიცით რომ თქვით, რომ ახალგაზრდა ქორეოგრაფები მა როცა იღებენ მოსწავლებს რაღაც აკურსით უნდა ჩაუტარონ, თქვა ექსკურსი უფრო სწორად, რომ რას ნიშნავს ცეკვა. ქართულ ცეკვაზე ბევრია სალაპარაკო, იმიტომ რომ აქ არის ისტორია, აქ არის კულტურა, აქ არის გეოგრაფია, ყველაფერია, ხო? რომელი კუთხიდანაც არის ადამიანი, უკვე იმ ცეკვას რო უყურებს, სრულიად წარმოგიდგება რელიეფიც, ლანდშაფტიც, აი ყველაფერი ხასიათიც იმ კუთხის და სხვა შორს მე ვარ ოპერის თეატრში ძალიან ბევრი წლის წინ ამყოფი ერთ-ერთ წარმოდგენაზე, სადაც ესეთი ცეკვით იყო ეს წარმოდგენა, იყო ასეთი ერთიანი წარმოდგენა იყო დადგმული სხვადასხვა ზღაპარში იყო მოქცეული, თითქოს რაღაცა გოგო ეძებს მოეწონა ვარს გოგო და ეძებს და მთელი საქართველო მოიარა და ყველა ანსამბლი იმედის ცეკვა ზღაპარში კი ბატონო გამახსენდა და აი ესე კარგად იყო შემოვლილი საქართველოს კუთხეები, თავისი ეკრანით, თავისი ისტორიით, რაღაცა სიმღერით, მუსიკით. აი ეს იყო მართლა მდიდარია ის ბავშვი, ვინც ამაში მონაწილეობს და მაყურებელიც მდიდარია, ხო? და აქედან გამომდინარე ეს ძალიან ბევრს აძლევს ადამიანს.
ზოგადად ქართული ცეკვა ქართულ ურთიერთობას ასწავლის, ხო? ეს არის რაღაცა საოცარი თუნდაც ქართულ ცეკვაში და ისში, როგორია დისტანცია, როგორია ვთქვათ ქალის წინ გაშვება, როგორია ყურადღება, ვთქვათ აღფრთოვანება, ყველაფერი არის ძალიან საყურადღებო და ეს რა თქმა უნდა ადამიანის ხასიათზე მოქმედებს და როცა დაისი უცეკვი ადამიანს ის არ გაეკიდება ვიღაცას ვთქვათ აგრესიით და რაღაც უბედურებას არ ჩაიდენს და ცუცაქციელს არ ჩაიდენს. მე ასე მჯერა, ისე როგორც ხალხურ სიმღერებზე მჯერა, როცა ხალხურ სიმღერის ადამიანი ის რაღაცას აღარ დააშავებს, ისეთ მძიმე დანაშაულს აღარ ჩაიდენს. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ადამიანის ფსიქიკის მართვაში, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიურად და ის აი სულ რო განტვირთვაშია ადამიანი, ხო ეს ხო განტვირთვა, ეს მოძრაობები არის მუდმივად რაღაცა სტრესებისგან გათავისუფლება და რისთვისაც ჩვენ მიგვიღია ტაში, იმას ყოველთვის დაუძახებ შენ თავთან და ყოველთვის გაიმეორე. როგორ ფიქრობთ, როგორი მეთოდებით შეიძლება მივიღოთ ქორეოგრაფებმა საუკეთესო შედეგი? კარგი კითხვა. მოდი პირველ რიგში ვიტყვი იმას, როგორი მეთოდებით არ შეიძლება მივიღოთ შედეგები, თუნდაც იყოს ეს შედეგი საუკეთესო, იმიტომ რომ ის რაც აზიანებს ფსიქიკას, არ შეიძლება მეორე ჩვენს ფიზიკურობაზე აისახოს კარგად. ძალიან ხშირად ქორეოგრაფებს მიუმართავთ ისეთი უხეში აგრესიული ფორმებისთვის, ფიზიკურად შეხებისთვის, ბავშვისთვის დამცირებისთვის, რაც უკვე ვთქვი, მაგრამ ცოტა ისე მოზომილად ვთქვი, მაგრამ არ შეიძლება არაღინიშნოს, რომ ფიზიკური შეხება მოზარდთან ისე ფიზიკურად გასწორება იმისთვის, რომ ეს რაღაცას ვერაკეთებს კატეგორიულად უნდა იკრძალებოდეს, არ შეიძლება, იმიტომ რომ მას შეიძლება ის ილეთი სწორად გააკეთოს, მაგრამ იქ ისეთი აისახოს ეს მის ფსიქიკურ პროცესებზე ისე, რომ მერე გამოუსწორებელი შედეგები მივიღოთ. ჯობია ჩვენ დაუთმოთ ბავშვებს მეტი დრო, ვთქვათ ის რაც შეიძლება მივიღოთ ცემატყებით ერთ რეპეტიციაში, მოვანდომოთ 3-4 რეპეტიცია, გავიჭიროთ ცოტა და შევინარჩუნოთ როგორც ფიზიკური სილამაზე და ფიზიკური ჯანმრთელობა ახალგაზრდის, ის ასევე ფსიქიკური ჯანმრთელობაც და გავუფრთხილდეთ იმას, რომ ეს იბეჭდება ახალგაზრდაში და აუცილებლად ყველა აგრესორი, ვინც კი შეხვედრია და ვინც კი არსებობს, ყველა აგრესორი თვითონ მსხვერპლია. და მსხვერპლად თუ ერთხელ იგრძნო ადამიანმა თავის, აუცილებლად უკავშირს და ამყარებს ვიღაცასთან თავისზე სუსტთან. და ეს სადღაც თუ არ შევწყვიტეთ ეს ჯაჭვი აგრესიის, ხო, გადადის და გადადის შემდეგ თაობებზე და გადადის უფრო მძიმედ, ვიდრე წინა თაობას ჰქონდა. ჩვენ ხო ვხედავთ ამის შედეგებს, რომ აგრესია უფრო და უფრო მძლავრი ხდება და უფრო ისეთი აუტანელი აგრესიის გამოხატვა. ამიტომ ძალიან დიდი თხოვნა ქორეოგრაფებთან, რომ მოზარდებს ასწავლონ აგრესიის დამამცირებელი ფრაზების, დამცინავი ფრაზების და დამთხუნველი ვთქვათ რეპლიკების გარეშე და ფიზიკური შეხების გარეშე. ეს არის მიუღებელი, თუმცა ვიცით, რომ ზოგი კამარს ხმარობს, ზოგი ჯოხს ხმარობს, ნუ ხმის აწევაზე არ გვაქვს ლაპარაკი, დისციპლინა ნამდვილად აუცილებელია, წესრიგი, რომ არ უნდა დაიგვიანოს, რომ უნდა ფორმა კონდეს, რომ უნდა განაწესი დაიცვას მოზარდმა, ეს აუცილებელია, მაგრამ აი ეს მეთოდები რაც მიუღებელია, მიუღებელი. და ბოლოს, რას ურჩევთ ახალგაზრდა ქორეოგრაფებს და მშობლებს როგორც ფსიქოლოგი და როგორც მშობელი? მშობლებს პირველ რიგში, როგორც მე 4 შვილის დედა, ურჩევდი, რომ ძალიან კარგია შვილის აღზრდის პროცესში იყოს ჩართული ცეკვა, განსაკუთრებით ქართული ცეკვა. თუმცა მე მომხრე ვარ იმისი, რომ ზოგადად შეისწავლოს ქორეოგრაფია ადამიანმა, ის რასაც ახლა ძალიან ბევრი სტუდია მიმართავს, დაწყებული ვთქვათ საბალეტო მონაცემებიდან, დამთავრებული შემდეგ ქართული და ევროპული და სხვადასხვა მიმართულების ცეკვებით, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო განვითარდა, გაერთიანდა გლობალიზაციის პროცესია და თუ კი ჩვენ რაღაც განათლებას ვაძლევთ ბავშვს, კარგია თუ ეს იქნება უფრო ფართო ეს განათლება და ყველგან გამოიყენებს მის განათლებას. და ვურჩევდი მშობლებს ნამდვილად, რომ შეიყვანონ შვილები ცეკვაზე განვითარებისთვის და სულიერი ჰარმონიისთვის.
და ქორეოგრაფებს ურჩევდი, ნუ დავისდებათ თავის ბავშვობა, თავისი ესეთი სასიხარულო თუ მწარე დღეები და ეს ყველაფერი გაითვალისწინონ ბავშვის აღზრდის დროს. მე მინდა, რომ აი ყველა ეს ცეკვის თუ სპორტის პედაგოგს ჰქონდეს ის, რომ ჩვენ მხოლოდ ბავშვების, ვთქვათ, რაღაცა ილეთები, გუნთები, რაღაცა ასპექტში არ გვაბარია მოზარდი. ჩვენ გვაბარია ის მთლიანად და როცა ის საათები, როცა ის ჩვენთან არის, უნდა ვემსახურებოდეთ მოზარდის აღსტეს და არა გაზრდას რაღაც მიმართულებით, იმიტომ რომ კუნთი შეიძლება ყველამ გამოიმუშაოს, მაგრამ ადამიანი ყველა ვერ იქნება. ძალიან გაგვიჭირდა ამ სფეროში, რომ ვიყოთ ადამიანები, ვიყოთ დახვეწილი ქალები, კაცები, დედები, მეგობრები. აი ეს ძალიან იკარგება და რატომღაც ახალგაზრდებში ეს ტენდენცია წამოვიდა, რომ ყველა მეორე ადამიანი მისი კონკურენტია. ვეღარ მეგობრობენ ბავშვები ერთმანეთთან, არის უდიდესი კონკურენციის სკოლაშიც, კონკურენციის განცდა. და თვითონ ამბობენ, რომ რა მეგობრობა, ყველა კონკურენტია. რაც უფრო გვიან შემოვა ეს კონკურენტის განცდა, რაც უფრო გვიან შემოვა უსამართლობის განცდა, თქვათ, არ ვიცი ხა, როცა ნაწილდება სოლო მაგალითად, ან რაღაცა, უნდა ყველა იყოს თანაბრად ჩართული, კონკურსებზეც ვილაპარაკეთ, ყველა უნდა იყოს მოწონებული, ყველა შექებული, თუნდაც რაღაც მიმართულებით, თუნდაც დისციპლინისთვის, ვიღაცამაც მიიღოს სიგელი, ვინც ვერ იცეკვა საუკეთესოდ, მოეძებნოს რაღაცა ნომინაცია, რომ ისიც იყოს შექებული, იმიტომ რომ ეს უთანასწორობა მერე ყოფილ ცხოვრებაში ცუდად იხედება და ცუდ რეზულტატებს ვიღებთ უკვე ამდენი კონკურენციით, ამდენი კონკურსებით, ამდენი დაპირისპირებით და ყველაზე მთავარი გაგვირბის ხელიდან აღსდა, ადამიანის აღსდა. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებ წარმატებებს. ჩვენი სტუმარი იყო ფსიქოლოგი ვერიკო გოჯიაშვილი. თქვენთვის საინტერესო კითხვებზე შეგიძლიათ მოგწეროთ, ჩვენ გიპასუხებთ.